ბევრი ათწლეულის განმავლობაში მარსის მკვლევარ მეცნიერებს ერთი და იგივე კითხვა მუდმივად უჩნდებათ. შესაძლებელია თუ არა რომ ოდესღაც იქ სიცოცხლე არსებობდა. პირველი შეხედვით შეუძლებლადაც კი შეიძლება მოგოჩვენოს ამის წარმოქმნა. დღევანდელი მარსი ცივი და მშრალი სამყაროა, რომელსაც მუდმივად ასხივებს რადიაცია და თითქმის არ აქვს ატმოსფერო, რომელიც სიცოცხლის მხარდაჭერას შეძლებდა. მაგრამ რაც უფრო მეტი მისია იგზავნება იქ, მით უფრო ძლიერდება მტკიცებულებები, რომ ამ პლანეტას ადრე სხვა ისტორია ჰქონდა. პირდაპირი გზით არსებების ან ნამარხების ძებნის ნებნის ნაცვლად მეცნიერები უფრო მარტივ რამეს ეძებენ და ეს არის წყალი. რადგან წყალი სიცოცხლე. ამიტომ თუ დამტკიცდება რომ იქ მართლაც იყო წყალი ძველ დროში, ან თუნდაც მხოლოდ მდინარის ან ტბის კვალი აღმოაჩინონ, ეს უკვე დიდი ნაბიჯი იქნება პასუხისძიებაში ერთ-ერთ ყველაზე დიდ საიდუმლოზე კოსმოსში. ამის მიუხედავად, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ხანგრძლივი სამეცნიერო კვლევა კოსმოსის კვლევის ისტორიაში. და სინამდვილეში აქ გამომძიებლები ადამიანები კი არა, არამედ რობოტები არიან. ისინი არიან როვერები, რომლებიც დედამიწიდან 1000-ობით კილომეტრით არიან დაშორებულნი და ნელა მიიცემენ მარსის წითელ უდაბნოში. ამავე დროს აგროვებენ ფოტოებს, ქვებსა და ქიმიურ მონაცემებს. მაგრამ მართლა ნახეს თუ არა მათ წყლის კვალი იქ. და კიდევ რა ნაბიჯები გადადვეს მეცნიერებმა მარსზე და რა შედეგი მიიღეს მათ მიერ გაკეთებულიდან. და ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა არის, შესაძლებელია თუ არა ადამიანისთვის იქ ცხოვრება. ამას ახლა დავიგებთ, მაგრამ სანამ დავიწყეთ, არ დაგავიწყეთ ამ ვიდეოს მოწონება. ეს ჩვენთვის კონტენტის შემქმნელებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა და ახლა დავიწყოთ. 2000-იანი წლების დასაწყისში NASA-მ გაგზავნა Opportunity Rover-ი მარსზე, კონკრეტული მისიით. ეპოვა უძველესი წყლის კვალი. წლების განმავლობაში Opportunity გადადიოდა ვრცელ ველებზე, ქვიშიან ადგილებსა და მეტეორიტის კრატერებზე. მან გაიარა 30 კილომეტრზე მეტი მანძილი, ეს ბევრად აღემატებოდა ინჟინრების მოლოდინს. მოგზაურობის გაგრძელებისას როვერმა აღმოაჩინა სხვადასხვა სახის ქვა და მინერალი, რაც მიუთითებდა, რომ მარსის ზოგიერთ ნაწილში ოდესღაც წყალი მიედინებოდა. მაგრამ პრობლემა გაჩნდა. მიუხედავად იმისა, რომ წყლის ნიშნები არსებობს, მტკიცებულებები ჯერ კიდევ არასაკმარისია იმის დასამტკიცებლად, რომ იქ ოდესმე დიდი ხნის განმავლობაში ტბა ან ოკეანე არსებობდა. შესაძლოა, მხოლოდ დროებითი წყალდიდობა მოხდა. შესაძლოა უბრალოდ დროებით დინებოდა ყინული. ამიტომ მეცნიერებმა უფრო მტკიცებულებების ძიება დაიწყეს. აქ მნიშვნელოვანი გახდა უზარმაზარი მეტეორის კრატერი, რომელიც ცნობილია როგორც ენდევორის კრატერი. ორბიტიდან ჩატარებული დაკვირვებების მიხედვით, მის გარშემო თიხის მინერალები აღმოაჩინეს. პლანეტარული მეცნიერებისთვის კი თიხა ძალიან მნიშვნელოვანია. ეს მინერალები ასე უბრალოდ არ წარმოიქმნება. ისინი ჩვეულებრივ იქმნება მაშინ, როდესაც ქვები დიდხანს კონტაქტში არიან წყალთან. სხვა სიტყვებით რო ვთქვათ, თუ თიხა დიდი ალბათობით იქ დიდი ხნის განმავლობაში წყალი იყო დარჩენილი. როდესაც Opportunity Endeavour-ის კრატერს უახლოვდებოდა, ხედი ნელ-ნელა იცვლებოდა. ბევრი წლის განმავლობაში, როცა მის გარშემო თითქმის მხოლოდ ვაკე იყო, ბოლოს და ბოლოს მათ დაინახეს ბორცვები და ძველი ქანის წარმონაქმნები. ეს გავდა ახალი თავის გახსნას მარსის ისტორიაში. როდესაც როვერმა საბოლოოდ მიაღწია ენდევორის კიდეს, ის მივიდა ადგილას, რომელსაც Spirit Point-ი ეწოდება. მას Spirit Point-ი დაარქვეს, რათა პატივი მიეგოთ როვერისთვის, სახელად Spirit-ი, რომელიც ადრე მარსის მეორე მხარეს იკვლევდა. და იმ ადგილიდან Opportunity-მ ნათლად დაინახა ენდევორის კრატერის გაშლილობა. რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, მან დაიწყო ზოგიერთი ყველაზე მაღალი და უძველესი ქანის შესწავლა, რომელიც მისიის განმავლობაში აღმოაჩინა. აქ დაიწყო მეცნიერების რწმენის გაძლიერება, რომ უძველესი მარსი არ გავდა იმას, რასაც დღეს ვხედავთ. ცივ და მშრალ უდაბნოს ნაცვლად შესაძლებელია მას ჰქონოდა ადგილები, სადაც საკმარისი წყალი იყო, უფრო რთული გარემოს შესაქმნელად. და რაც უფრო მეტ ნიმუშს იკვლევდა Opportunity, მით უფრო ნათელი ხდებოდა, რომ მარსის ისტორია უფრო ტენიანი, უფრო აქტიური და უფრო საიდუმლოებით მოცული იყო, ვიდრე ადრე ეგონათ. მაგრამ ნამდვილი გასაოცარი მტკიცებულებები აქ ანფავდება. მომდევნო წლებში კიდევ უფრო მეტი როვერი აღმოაჩენს ნიშნებს, რომ ოდესღაც მარსის ზედაპირზე წყალი მიედინებოდა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. ამის მიუხედავად, როცა Opportunity აგრძელებდა ენდევორის კრატერის ნაპირზე კვლევას, იყო რაღაც, რაც კიდევ უფრო აძლიერებდა მეცნიერების ეჭვს, რომ უძველესი მარსი სრულიად განსხვავდებოდა იმ პლანეტასთან შედარებით, რომელსაც დღეს ვხედავთ. ეს არც მდინარეა, არც ტბა, არამედ წყლის კვალი, რომელიც ოდესღაც მიწის ქვეშ მიედინებოდა. ადგილის სხვადასხვა ნაწილში როვერმა შენიშნა, რომ ქვები ერთნაირი არ იყო. ზოგ ადგილას ნიადაგი უფრო უხეში იყო, ქვები უფრო ბასრი იყო და თითქმის არ ჩანდა იმ უცნაური მრგვალი მინერალების კვალი, რომლებიც ადრე მარსის სხვა ნაწილებში იყო ნანახი.
ამან აჩვენა, რომ პლანეტის თითოეულ რეგიონს განსხვავებული გეოლოგიური ისტორია აქვს და სწორედ იქ დაიწყო ყველაზე მნიშვნელოვანი მტკიცებულებების გამოჩენა. ერთ-ერთი პირველი აღმოჩენა იყო დიდი ქვა, რომელიც შედგებოდა ერთმანეთზე დაკრილი, უფრო ძველი ქვის ნატეხებისგან, რაც უძველეს დროში ძალიან ძლიერი დარტყმის შედეგად წარმოიშვა. Opportunity-ს ანალიზისას მეცნიერებმა შენიშნეს ელემენტები, რომლებიც ადრე აღებულ ნიმუშებში ჩვეულებრივ არ გვხვდებოდა. ამან მიანიშნა, რომ მიწისქვეშ შეიძლება მომხდარიყო პროცესი, სადაც წყალი, სითბო და მინერალები დიდი ხნის განმავლობაში ურთიერთქმედებდნენ. მაგრამ კიდევ უფრო ფალშსაცემი იყო შემდეგი აღმოჩენა. კლდის ერთ ნაწილში იყო თხელი თეთრი ზოლი, რომელიც თავიდან ჩვეულებრივი ბზარად ჩანდა. როდესაც ეს კარგად გამოიკვლიეს, აღმოჩნდა, რომ ეს გიფსის დეპოზიტი იყო. დედამიწაზე გიფსი ჩვეულებრივ წარმოიქმნება მაშინ, როდესაც წყალი მიედინება და მინერალებს ტოვებს. თანდათან ორთქლდება ან მოძრაობს კლდის ბზარებში. მეცნიერებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ეს მხოლოდ იმას არ აჩვენებს, რომ მარსზე ადრე წყალი იყო. ეს ასევე აჩვენებს, თუ როგორ მოძრაობდა წყალი პლანეტის ზედაპირის ქვეშ. ეს გავს მტკიცებულებას, რომელიც დარჩენილია ძველ მიწისქვეშა წყალმომარაგების სისტემაში, რომელიც დიდი ხანია აღარ მუშაობს. შედეგები კიდევ უფრო საინტერესო გახდა. კვლევების მიხედვით, NASA-ს მონაცემებით, არსებობს ნიშნები, რომ იმ ნაწილში გამავალი წყალი ისეთი მჟავე არ იყო, როგორც მარსზე აღმოჩენილი სხვა წყლები. და თუ ეს ინტერპრეტაცია სწორია, ეს ნიშნავს, რომ მარსზე ადრე არსებობდა ადგილები, რომლებიც უფრო ხელსაყრელი იყო სიცოცხლის მარტივი ფორმებისთვის. ეს ჯერ კიდევ არ არის მტკიცებულება იმისა, რომ იქ სიცოცხლე ნამდვილად არსებობდა. მაგრამ ეს მნიშვნელოვანი ნაბიჯია ისეთი პირობების ძიებაში, რომლებიც სიცოცხლეს შეიძლება უჭერდეს მხარს. ფეების გასვლასთან ერთად კიდევ ერთი გამოწვევა გაჩნდა. მარსის ზამთარი ახლოვდებოდა. რადგან Opportunity მზის ენერგიაზე მუშაობდა, მას უნდა ეპოვა ადგილი, სადაც საკმარისი მზის შუქი იქნებოდა, რომ მისი სისტემები ცოცხალი დარჩენილიყო. ამიტომ როვერი დროებით გაჩერდა კლდოვან ადგილას, სადაც მზის სხივები უფრო პირდაპირ ეცემოდა მის მზის პანელებს. ცივ სეზონზე ლოდინისას როვერმა დრო უშედეგოდ არ დაკარგა. ის განაგრძობდა დაკვირვებებსა და ანალიზს მის გარშემო არსებულ ქვებზე. და აქ კვლავ გამოჩნდა მარსის ერთ-ერთი ყველაზე დიდი საიდუმლო, ეგრეთ წოდებული მოცვები. ეს არ არის ხილი, არამედ პატარა მრგვალი მინერალური წარმონაქმნებია, რომლებიც პირველად Opportunity-მ აღმოაჩინა პლანეტის სხვა ნაწილში. თავდაპირველად მეცნიერებს ეგონათ, რომ ისინი მხოლოდ დასაფრენი ადგილისთვის იყო დამახასიათებელი. მაგრამ, როდესაც მსგავსი სტრუქტურები ახალ ადგილასაც აღმოაჩინეს, სიტუაცია შეიცვალა. ისინი უფრო პატარა, განსხვავებული შემადგენლობა აქვთ. განსხვავებული წარმოშობისა, თითქოს სხვა პროცესი იყოს პასუხისმგებელი მათ შექმნაზე. და დღემდე მკვლევარები აგრძელებენ შესწავლას, თუ ზუსტად როგორ წარმოიქმნენ ისინი. თავარია, რომ მეცნიერების მიერ გამოკვლეული მრავალი მოდელი მაინც დაკავშირებულია უძველეს დროში წყლის არსებობასთან. წლების განმავლობაში მოგზაურობის შემდეგ Opportunity-მ კიდევ ერთი აღმოჩენა გააკეთა, რომელმაც მეცნიერების შეხედულება მარსზე კიდევ უფრო შეცვალა. ეს იყო ღია ფერის ქვა, რომელიც უმეტესობას არ გავდა. ადრე შეგროვებული ნიმუშების საფუძვლიანად გამოკვლევისას გაირკვა, რომ ეს ქვა ძლიერი ცვლილებები განიცადა. წყალთან ხანგრძლივი კონტაქტის გამო ზოგიერთი მინერალის შემცველობა უფრო მაღალი იყო, რაც ჩვეულებრივ თიხის წარმოქმნას უკავშირდება. და უფრო დაბალია სხვა ელემენტების შემცველობა, რომლებიც ჩვეულებრივ გვხვდება უცვლელ ქანებში. მისიის ჯგუფისთვის ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მტკიცებულება, რომელიც Opportunity-მ მთელი მისი მისიის განმავლობაში აღმოაჩინა. მარსის ზედაპირზე თითქმის 9 წლის შემდეგ ნათელია, რომ სურათი ნელ-ნელა ყალიბდება. უძველესი მარსი უბრალოდ მშრალი უდაბნო არ ყოფილა. არსებობს ადგილები, სადაც ოდესღაც წყალი დიდი ხნის განმავლობაში რჩებოდა. არის მიწისქვეშა ბზარები, სადაც მინერალებით მდიდარი წყალი მიედინებოდა. და არსებობს გარემოები, რომლებიც შესაძლოა სიცოცხლისთვის უფრო შესაფერისი იყო, ვიდრე მეცნიერები წინა ათწლეულებში ფიქრობდნენ. მაგრამ რაც უფრო მეტი პასუხი ჩნდება, მით უფრო მეტი ახალი კითხვა იბადება. თუ მარსზე ოდესღაც ესეთი ადგილები იყო, რამდენად ფართო იყო ისინი? არსებობს თუ არა უძველესი ტბა თუ დელტა, რომელიც უფრო ნათლად აჩვენებს წყლის ისტორიას პლანეტაზე? ამ კითხვაზე პასუხის გასაცემად NASA-მ გადაწყვიტა ახალი საკვლევი აპარატი გაეგზავნა მარსის სხვა ნაწილში. როვერი, რომელსაც უფრო თანამედროვე აღჭურვილობა და უფრო ამბიციური მისია აქვს. მისი შემდეგი დანიშნულების ადგილი არის ადგილი, რომელსაც ჯეზეროს კრატერი ეწოდება. რეგიონი, რომელიც მიიჩნევა, რომ იქ ოდესღაც უძველესი ტბა იყო, მილიარდობით წლის წინ. მარსზე გამოძიების ამ ეტაპზე კითხვა აღარ არის, იყო თუ არა იქ ოდესღაც წყალი. მეცნიერები ახლა უფრო დიდ კითხვაზე ცდილობენ პასუხის გაცემას.
თუ ოდესღაც მართლა იყო წყალი, იყო კი საკმარისი სიცოცხლის წარმოსაქმნელად. ამ კითხვაზე პასუხის გასაცემად მათ უნდა მოძებნონ ადგილები, რომლებიც დიდხანს იყო სველი და სტაბილური გარემო ჰქონდა. არა ისეთი ადგილები, რომლებიც მხოლოდ ერთხელ დაიტბორა და მალევე გაშრა. ერთ-ერთი საუკეთესო კანდიდატი ამისთვის არის ჯეზეროს კრატერი. NASA-ს კვლევების მიხედვით, სანამ როვერი ჩავიდა იქამდე, უკვე არსებობდა ნიშნები იმისა, რომ ეს რეგიონი ოდესღაც დაკავშირებული იყო უძველეს ტბასთან. ორბიტიდან ჩანს ფორმები, რომლებიც წააგავს დელტებს, რომლებიც იქმნება მაშინ, როცა მდინარე შედის უფრო დიდ წყლის აუზში. დედამიწაზე ასეთი ადგილები ხშირად ინახავს ნალექებს, რომლებიც ბუნებრივ არქივად იქცევა წარსულისთვის. ამიტომ, როდესაც Perseverance-ის როვერი 2021 წელს ჩავიდა, მისი ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო შეესწავლა უძველესი ქვები, რომლებმაც შესაძლოა შეინახეს წყლის ისტორია მარსზე. მაგრამ მისია ასე მარტივი არ იყო. როვერსსა და მის სამიზნე ქვებს შორის იყო ჯეზეროს ვრცელი ქვიშები. ხოლო მარსზე ქვიშა შეიძლება ისეთივე სახიფათო იყოს, როგორც კლდე. ბევრ მეცნიერს ჯერ კიდევ ახსოვს. რაც სპირიტის როვერს 2009 წელს დაემართა, როცა ის რბილ მიწაში სამუდამოდ გაიჭედა და ვეღარ შეძლო მოძრაობა, მათ არ სურთ რომ ეს განმეორდეს. ამიტომ სანამ Perseverance-ი წინ წავიდოდა, მან ჯერ თავისი პატარა თანამგზავრი ვერტფრენი, Ingenuity დაუშვა. კოსმოსური კვლევის ისტორიაში ეს იყო პირველი აპარატი, რომელმაც სხვა პლანეტის ატმოსფეროში იპრინა. სანამ Perseverance-ი ნელა გადაადგილდება მიწის ზედაპირზე, Ingenuity კი ქვიშებზე დაფრინავს, რათა უფრო უსაფრთხო მარშრუტი მოძებნოს. ის გავს საჰაერო მზვერავს, რომელიც ექსპედიციის ჯგუფს წინ უძღვის. მის მიერ შეგროვებული ინფორმაცია დაეხმარა როვერს წარმატებით მიეღწია იმ ქვებამდე, რომელთა შესწავლაც მეცნიერებს დიდი ხანია სურთ. სწორედ იქ დაიწყო კიდევ ერთი სიურპრიზის გამოჩენა. თავდაპირველად მკვლევარები ელოდნენ, რომ ამ ადგილას არსებული ქვების უმეტესობა წარმოიქმნა წყლის ქვეშ დიდი ხნის განმავლობაში დაგროვილი ნალექებისგან. მაგრამ, როდესაც Perseverance-მა ნიმუშები აიღო, შედეგი განსხვავებული აღმოჩნდა. ბევრი ქვა წარმოშობით უძველესი ვულკანური აქტივობიდან იყო. ეს ნიშნავს, რომ სანამ ჰეზეროში ტბა წარმოიქმნებოდა, რეგიონში გეოლოგიური აქტივობა იყო. იყო სითბო, იყო მაგმა. იყო პროცესები, რომლებმაც კრატერის გარემო ჩამოაყალიბეს მანამდე, სანამ ის წყლით აივსებოდა. ერთ შეხედვით ეს თითქოს ცუდი ამბავია სიცოცხლის ძიებისთვის. საბოლოო ჯამში რთულია წარმოიდგინო ორგანიზმები, რომლებიც ცოცხლობენ ცეცხლოვანი მაგმის შუაგულში. მაგრამ რაც უფრო მეტად იკვლევენ ნიმუშებს, მით უფრო ნათელი ხდება ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. ეს ვულკანური ქანებიც აჩვენებენ წყალთან შეხების კვალს. მათ შემადგენლობაში არის ცვლილებები, რომლებიც ჩვეულებრივ მაშინ ხდება, როცა ისინი დიდხანს ექვემდებარებიან სითხეს. სხვა სიტყვებით რო თქვათ, არსებობს მტკიცებულება, რომ თავიდან ვულკანური პროცესები იყო და შემდეგ მოვიდა წყალი. ძალიან მნიშვნელოვანია ეს თანმიმდევრობა, რადგან როდესაც წყალი კონტაქტში შედის მინერალებით მდიდარ ვულკანურ ქანებთან, იქნება ერთ-ერთი ყველაზე შესაფერისი გარემო სიცოცხლესთან დაკავშირებული რთული ქიმიისთვის. დედამიწაზე ბევრი მიკროორგანიზმი ცხოვრობს ისეთ ადგილებში, სადაც წყალი და მიწისქვეშა მინერალები ერთმანეთს ერწყმის. ეს არ არის მტკიცებულება იმისა, რომ იდივე ხდება მარსზე. მაგრამ ეს აჩვენებს, რომ ადრე არსებობდა ზოგიერთი ძირითადი კომპონენტი, რომლებიც ამისთვის აუცილებელია. როდესაც Perseverance-ი უფრო მეტ ნიმუშს აგროვებს, მეცნიერების წარმოდგენაც უძველესი მარსის შესახებ ფართოვდება. ეს აღარ არის მხოლოდ მდინარეებისა და პატარა ტბების ისტორია. ნელ-ნელა ჩნდება უფრო დიდი წყალსატევების არსებობის შესაძლებლობა. შესაძლოა ტბები, რომლებიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში არსებობდა და შესაძლოა ზოგიერთი კვლევის მიხედვით უძველესი ოკეანეებიც კი, ეს არის საიდუმლოს შემდეგი დიდი ეტაპი, რადგან თუ მარსზე ოდესღაც ფართო ოკეანე იყო, ეს დიდი ცვლილება იქნება უძველესი სიცოცხლის ძიებაში. დედამიწაზე სანაპიროები და ზღვის მეჩხერი ადგილები სიცოცხლის ქიმიის თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ზონებია. აქ გროვდება სხვადასხვა მინერალები. აქ წყალი, სითბო და სხვადასხვა ქიმიური ნივთიერებები მრავალჯერ ურთიერთქმედებენ ერთმანეთთან. და აქვე გვხვდება ჩვენი პლანეტის ზოგიერთი ყველაზე მდიდარი ეკოსისტემა. ამიტომ თუ მარსზე ოდესღაც მსგავსი გარემო არსებობდა, შესაძლებელია იქ არსებობდეს ადგილები, სადაც უფრო მაღალია შანსი, რომ მარტივი მიკრობული სიცოცხლე გაჩნდა. ბოლო წლების განმავლობაში ამ იდეისადმი ინტერესი კიდევ უფრო გაიზარდა. მარსის სხვადასხვა მისიებიდან მიღებული ახალი მონაცემების გამოფის გამო. აქ შედის ჩინეთის Tianwen 1-ის მისიის დაკვირვებები, რომლებმაც დამატებითი ინფორმაცია მოგვაწოდეს იმ რეგიონებზე, რომლებიც, როგორც მიიჩნევა, ოდესღაც უძველესი ოკეანის სანაპიროზე მდებარეობდა.
მიუხედავად იმისა, რომ სიცოცხლის პირდაპირ მტკიცებულება ჯერ არ არსებობს, აღმოჩენილი გეოლოგიური თავისებურებები მეცნიერებს კვლავ უბიძგებს სერიოზულად განიხილონ შესაძლებლობა, რომ მარსი ოდესღაც უფრო ტენიანი და სიცოცხლით სავსე იყო, ვიდრე ჩვენ აქამდე გვეგონა. და თუ ეს ეჭვები სწორია, შესაძლოა ყველაზე მნიშვნელოვანი მტკიცებულება პლანეტის ზედაპირზე არ იყოს ნაპოვნი. შესაძლოა ის ჯერ კიდევ დამალულია მილიარდობით წლის ტბრის, ქვისა და დროის ქვეშ. უბრალოდ ელოდება, რომ მომავალი თაობის კვლევარებმა აღმოაჩინონ. თუ მარსზე არსებობს ადგილი, რომელიც თითქოს სპეციალურადაა შერჩეული უძველესი ოკეანის კვალის საფავნელად, ეს არის utopia პლანეტია. ერთი შეხედვით ეს უბრალოდ ფართო და მშვიდი ველია მარსის ჩრდილოეთ ნაწილში. მაგრამ მისი მტრის ქვეშ შესაძლოა იმალება ერთ-ერთი ყველაზე დიდი მინიშნება პლანეტის წარსულს. NASA-ს მიხედვით Mars Reconnaissance Orbiter-მა ადრე აღმოაჩინა, რომ utopia პლანეტიას ნაწილის ქვეშ დიდი ყინულის მარაგია. თითქმის იმდენივე წყალი, რამდენიც სუპერიორის ტბაშია. თუ გაადნობთ. ამიტომ, როდესაც ჩინეთის მისია Tianwen 1-2021 წელს მარსზე ჩავიდა, მან არაჩვეულებრივი დასაფრენი ადგილი აირჩია. ეს არის რეგიონი, რომელიც დიდი ხანია უძველეს წყლებთან დაკავშირებულად მიიჩნევა. მისიაში შედიოდა ჟურონგ როვერი, მზის ენერგიაზე მომუშავე როვერი, რომელიც ჩინეთმა გაგზავნა ნიადაგის, კლიმატის, ზედაპირის ქვეტასქვეშა ფენების და იმ შესაძლებლობის შესასწავლად, იყო თუ არა ეს ადგილი ოდესმე საცხოვრებელი. Reuters-ის მიხედვით, როდესაც Tianwen 1 მარსის ორბიტაზე შევიდა 2021 წლის 10 თებერვალს, ეს იყო ჩინეთის პირველი დამოუკიდებელი პლანეტათა შორისი მისია. და როდესაც ჟურონგი წარმატებით განთავსდა მარსის ზედაპირზე, ჩინეთი გახდა მეორე ქვეყანა შეერთებული შტატების შემდეგ, რომელმაც მოახერხა როვერის ამუშავება წითელ პლანეტაზე. მაგრამ მეცნიერებისთვის უფრო მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ისტორიული მიღწევა, არამედ ის, რაც როვერმა მიწის ქვეშ აღმოაჩინა. მარსის ზედაპირზე ყურება საკმარისი არ არის. მილიარდობით წლის განმავლობაში მტვერმა, ქვიშამ და ვულკანურმა მასალამ პლანეტის მრავალი უძველესი ნიშანი დაფარა. ამიტომ, თუ ოდესღაც იყოს სანაპირო ზოლი, პლაჟი ან ოკეანის ნაპირი, შესაძლებელია, რომ ეს ზედაპირზე აღარ ჩანს. სწორედ აქ გახდა ჟურონგის რადარი მნიშვნელოვანი. მან გამოიყენა მიწისქვეშა რადარი, რათა მიწის ქვეშ რადიოტალღები გაეგზავნა. როდესაც სიგნალი სხვადასხვა ტიპის მასალას ეჯახება, ის ბრუნდება როვერზე და მიწის ქვეშ დამალული ფენების სურათს აძლევს. ეს გავს პლანეტის ულტრაბგერით გამოკვლევას. ის პირდაპირ ვერ ხედავს წყალს, მაგრამ შეუძლია დაინახოს მიწისა და ქვების ფორმა, განლაგება და ფენებად დალაგება მარსის ზედაპირის ქვეშ. და იქ გამოჩნდა უჩვეულო ნიმუში. კვლევების მიხედვით, რომლებიც მკვლევარებმა გამოაქვეყნეს, ჟურონგმა აღმოაჩინა დაფარული ფენები, რომლებიც ერთ მიმართულებაზეა დახრილი. ეს არ იყო შემთხვევითი, არ იყო უწესრიგო, არ გავდა ჩვეულებრივ ქვიშას, რომელსაც უბრალოდ ქარმა მოიხარა. ეს ნიმუში უფრო გავს ნალექის ფენებს, რომლებიც დედამიწაზე სანაპირო გარემოში წარმოიქმნება, განსაკუთრებით იმ სანაპიროს ნაწილში, რომელსაც თალღები და წყალი განმეორებით აღწევს. სხვა სიტყვებით რო ვთქვათ, შესაძლებელია, რომ იმ ადგილას ოდესღაც სანაპირო იყო. ეს არ ნიშნავს, რომ იქ პირდაპირი ნამარხი ან სიცოცხლე აღმოაჩინეს. მაგრამ თუ მეცნიერების ინტერპრეტაცია სწორია, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. იმიტომ რომ პლაჟი ან სანაპირო ხაზი ერთ ფაშად არ წარმოიქმნება. ამისთვის საჭიროა წყალი, რომელიც გარკვეულ ადგილას რჩება. საჭიროა ნალექი, რომელსაც მდინარე ან მოძრავი წყალი მოაქვს, საჭიროა ტალღების, ქარის და წყლის დონის ცვლილების განმეორებადი მოძრაობა. ეს ნიშნავს, რომ თუ utopia პლანეტიას ქვეშ მართლაც სანაპირო ხაზი აღმოაჩინეს, შესაძლოა მარსზე მაშინ უბრალოდ ერთი წყალდიდობა არ მომხდარა. შესაძლოა იქ უფრო ხანგრძლივი, უფრო სტაბილური და უფრო დინამიური წყლის მასა ყოფილიყო. შესაძლოა უძველესი ზღვა ან უფრო ფართო ოკეანის ნაწილი. დედამიწაზე ნაპირები ძალიან მნიშვნელოვანია სიცოცხლისთვის. აქ ხდება წყალი, მიწა, მინერალების სითბო და ენერგია. აქ გროვდება ორგანული მოლეკულები. აქვე შეიძლება მოხდეს ქიმიური რეაქციები, რომლებიც საჭიროა უფრო რთული ნაერთების შესაქმნელად. ამიტომ ასტრობიოლოგებისთვის მარსზე შესაძლო უძველესი ნაპირი მხოლოდ კარგი გეოლოგიური აღმოჩენა არ არის. ეს არის პოტენციური სამიზნე უძველესი მიკრობული სიცოცხლის ძიებისთვის, მაგრამ მაინც საჭიროა სიფრთხილე. ეს ჯერ კიდევ არ არის საბოლოო მტკიცებულება იმისა, რომ მარსზე მართლაც იყო ოკეანი. მეცნიერულ საზოგადოებაში ჯერ კიდევ მიმდინარეობს დებატები, თუ რამდენად ფართოდ იყო წყალი იმ დროს პლანეტაზე და რამდენ ხანს შენარჩუნდა იგი. და არის თუ არა ის ნიშნები, რასაც დღეს ხედავთ მართლაც ტალღებისა და მიქცემოქცევის შედეგი. არსებობს ალტერნატიული ახსნებიც, როგორიცაა დიუნები, ლავის ნაკადები ან სხვა გეოლოგიური პროცესები. მაგრამ კვლევართა თქმით, რომლებმაც ჟურონგის მონაცემები შეისწავლეს, ეს ნიმუში უფრო შეესაბამება სანაპირო ნალექებს, ვიდრე სხვა ახსნებს. იმიტომ რომ ფენები ერთ მიმართულებითაა დახრილი და მათი წყობა დედამიწის სანაპირო ნალექებს გავს.
თუ ეს მართალია, მარსის ძველი სურათი უფრო ნათელი ხდება. ეს მხოლოდ პლანეტა არ არის, რომელსაც ოდესღაც მდინარე ჰქონდა. ეს მხოლოდ პლანეტა არ არის, რომელსაც ოდესღაც კრატერებში ტბები ჰქონდა. შესაძლოა, მას ჰქონდა სანაპიროები, არაღრმა ზღვები და ადგილები, სადაც ტალღები დიდი ხნის განმავლობაში უტყამდნენ. და რაც უფრო ღრმად ვსაუბრობთ, მით უფრო უცნაური ხდება ამბავი. მარსი, რომელსაც დღეს ხედავთ, შვიდია, ცივი და სრულიად მშრალი. მაგრამ მისი წითელი მტვრის ქვეშ დაფარულია ფენები. თითქოს ძველი ციგნის გვერდები. და თითოეულ ფენას თავისი გზავნილი აქვს. რომ ოდესღაც ამ პლანეტაზე შეიძლება მოძრაობდა წყალი, ასეობდა სანაპიროები. იყო ადგილები, სადაც შეიძლებოდა სიცოცხლისთვის საჭირო ქიმია განვითარებულიყო. და თუ იქ სიცოცხლის კვალი დარჩა, შეიძლება ის ზედაპირზე არ იყოს. შეიძლება მიწის ქვეში, ამალეშის უძველეს ქვებს შორის. იმ ადგილას, სადაც ოდესღაც ტალღები ეხეთქებოდა, დიდი ხნის წინ გამქრალი ოკეანის ტალღები გადადიოდა. სხვადასხვა როვერის მიერ შეგროვებული უამრავი მტკიცებულებით, თითქოს ამბავი უკვე ნათელია. იყო უძველესი მდინარეები, იყო ტბები. არის მინერალები, რომლებიც მხოლოდ მაშინ წარმოიქმნება, როცა წყალია. და კიდევ აღმოჩენილია შესაძლო უძველესი სანაპიროები მარსის ზედაპირის ქვეშ. მაგრამ ერთი პრობლემა არსებობს, ძალიან დიდი პრობლემა. თუ მართლაც ასე ბევრი წყალი იყო მარსზე, რატომ არ უნდა იყოს ეს შესაძლებელი მეცნიერების გამოთვლების მიხედვით? აქ ჩნდება პლანეტარული მეცნიერების ერთ-ერთი ყველაზე დიდი საიდუმლო, ეგრეთ წოდებული სუსტი ახალგაზრდა მზის პარადოქსი. ვარსკვლავური ევოლუციის მოდელების მიხედვით, დაახლოებით 3.5 მილიარდი წლის წინ მზე ნაკლებად ანათებდა და ნაკლებ სითბოს გამოსცემდა ვიდრე დღეს. და რადგან მარსი მზიდან უფრო შორსაა ვიდრე დედამიწა, კიდევ უფრო რთულია ახსნა თუ როგორ დარჩა წყალი მის ზედაპირზე თხევად მდგომარეობაში. მარტივი სიტყვებით რო თქვა, თითქოს სითბო არ იყო საკმარისი ტბებისა და ოკეანეების არსებობისთვის. მაგრამ თუ ასეა, რატომ არსებობს ამდენი მტკიცებულება, რომ წყალი ნამდვილად იყო? ეს არის გამოცანა, რომელსაც კვლევარები 10 წლეულების განმავლობაში ცდილობენ პასუხისგაცემას. არსებობს რამდენიმე ძირითადი იდეა, რომელსაც ისინი კვლავ იკვლევენ. პირველი შესაძლებლობა ის არის, რომ მარსის ატმოსფერო ადრე უფრო სქელი იყო. თუ უძველეს მარსზე მეტი სათბურის აირი იყო, ატმოსფეროს შეეძლო საკმარისი სითბო შეენარჩუნებინა, რათა წყალი დიდი ხნის განმავლობაში თხევადი დარჩენილიყო. დედამიწაზეც იგივე პრინციპი მოქმედებს, რის გამოც ჩვენი პლანეტა საკმარისად თბილია სიცოცხლის მხარდასაჭერად. მაგრამ ამ თეორიასაც აქვს თავისი პრობლემა. ბევრი კლიმატური სიმულაციის მიხედვით, მხოლოდ ნახშირო რჟანგი არ არის საკმარისი იმ დონის გათბობის მისაღწევად, რომელიც ყველა წყლის მტკიცებულების ასახსნელად არის საჭირო. ამიტომაც ზოგი მეცნიერი ეძებს სხვა შესაძლო გაზების კომბინაციებს, რომლებიც მაშინ მარსის გათბობაში შეიძლება დახმარებოდნენ. კიდევ ერთი ახსნა არსებობს. შესაძლებელია, რომ მარსზე მუდმივად თბილი კლიმატი არ ყოფილიყო. არამედ პლანეტა განიცდიდა გათბობის მოკლე პერიოდების სერიას. მაგალითად, როდესაც დიდი ვულკანური ამოფრქვევები ან ძლიერი ასტეროიდის დაჯახება ხდებოდა, ტემპერატურა დროებით იზრდებოდა, ყინული დნებოდა, წყალი მიედინებოდა და იქმნებოდა ზოგიერთი გეოლოგიური ფორმა, რომელსაც დღეს ვხედავთ. მაგრამ დღემდე მეცნიერები მაინც არ არიან დარწმუნებულები, საკმარისია თუ არა ეს დროებითი გათბობის მოვლენები პლანეტაზე ეროზიისა და ნალექების მასშტაბის ასახსნელად. არსებობს კიდე მესამე შესაძლებლობაც, რომ თავისი ისტორიის დიდი ნაწილის განმავლობაში მარსი იყო გაყინული სამყარო. პლანეტა, სადაც თოვლი და ყინული დომინირებდა. და მხოლოდ იშვიათად იქმნებოდა ისეთი პირობები, რომლებიც დნობას იწვევდა. ამ მოდელში მარსი მუდმივად თბილი არ არის, არამედ მხოლოდ გარკვეულ პერიოდებში წყალი კვლავ მიედინება, სანამ ისევ გაიყინება. ამ დროისთვის ჯერ არ არსებობს თეორია, რომელიც სრულად უპასუხებს ყველა კითხვას. და სწორედ ამიტომ განაგრძობენ მარსიდან მიღებული ყოველი ახალი ნიმუშისა და მონაცემის შესწავლას. საუბარი კიდევ უფრო საინტერესო გახდა მას შემდეგ, რაც როვერ პერსევერანსის მიერ შესწავლილ ქვებსა და თიხის ნალექებზე რამდენიმე ახალი კვლევა გამოქვეყნდა. არსებობს მინიშნებები, რომ ზოგიერთი გეოლოგიური წარმონაქმნი შეიძლება წარმოიშვა ხანგრძლივი და განმეორებადი წვიმების შედეგად. თუ ეს შემდეგი კვლევებითაც დადასტურდება, ეს შეიძლება დაეხმაროს გაგებაში, რამდენად სველი იყო უძველესი მარსი. მაგრამ მეცნიერებაში ერთი მტკიცებულება საკმარისი არ არის. საჭიროა მეტი მონაცემი, მეტი ნიმუში და მეტი ანალიზი. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია ის ქვები, რომელსაც ახლა აგროვებს პერსევერანსი. თითოეული სანიმუშე მილაკი თითქოს დროის კაფსულა. ის შეიცავს ინფორმაციას მარსის კლიმატის, წყლისა და გეოლოგიური ისტორიის შესახებ. ამას მხოლოდ ფოტოებით ვერ გაიგებ. წლების განმავლობაში NASA და მისი პარტნიორი სააგენტოები გეგმავენ ამ ნიმუშებიდან რამდენიმეს დედამიწაზე დაბრუნებას, უფრო დეტალური ლაბორატორიული ანალიზისთვის.
მაგრამ როგორც ბევრი დიდი კოსმოსური პროექტი, ამ პროგრამამაც განიცადა სხვადასხვა სირთულეები ბიუჯეტთან, ხარჯებთან და გრაფიკთან დაკავშირებით. ამიტომ დღემდე ბევრი მნიშვნელოვანი ნიმუში კვლავ მარსის ზედაპირზე რჩება. მილიონობით კილომეტრი დაშორებული მეგობარ ლაბორატორიებს და შევძლოთ მათი უფრო დეტალურად შესწავლა. ამასობაში დასრულდა ჟურონგ როვერის აქტიური ოპერაციაც, მას შემდეგ რაც კომუნიკაცია შეწყდა მონაცემების შეგროვების 1 წელზე მეტი ხნის შემდეგ. მიუხედავად იმისა, რის აღარ გააქტიურებულა, მან დიდი წვლილი შეიტანა ჩვენი მარსის უძველესი ისტორიის გაგებაში. და როცა იზრდება მტკიცებულებების კოლექცია, ოპორტუნიტის, პერსევერანსის, ჟურონგისა და სხვა მისიებიდან, ნელ-ნელა ყალიბდება ერთი სურათი. ჩვენ არ უყურებთ პლანეტას, რომელიც ყოველთვის მშრალი უდაბნოა. ამის ნაცვლად შეიძლება უყურებთ ნაშთებს სამყაროს, სადაც ოდესღაც იყო მდინარეები, ტბები და ალბათ ფართო ზღვებიც. სამყარო, რომელიც ძალიან შეიცვალა მილიონობით წლის განმავლობაში, ეხლა ყველაზე დიდი კითხვა აღარ არის, იყო თუ არა ოდესღაც წყალი მარსზე, არამედ ის თუ რა დაემართა მას. სად წავიდა ესოდენ დიდი რაოდენობის წყალი? რატო გაქრა გარემო, რომელიც შეიძლება ხელს უწყობდა ხევადი წყლის არსებობას? და რაც თავარია, თუ მარსის უძველეს ნაპირზე, ტბებში ან მიწის ქვეშეთში სიცოცხლე წარმოიშვა, ნეტალ დარჩა თუ არა მისი კვალი, რომელიც მომავალ თეობამ კვლევრებს ჯერ კიდევ აღმოსაჩენი აქვთ. ამ დროისთვის ჩვენ ჯერ კიდევ არ გვაქვს ზუსტი პასუხი, მაგრამ ყოველი ახალი როვერით, ყოველი ახალი ნიმუშით და ყოველი ახალი მისიით ჩვენ უფრო ვუახლოვდებით შესაძლებლობას, რომ ამოხსნათ მზის სისტემის ერთ-ერთი უდიდესი საიდუმლო.